Deblu organos, ახლა კი ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ საქართველოს იუსტიციის მინისტრის პოზიცია პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებით. ქალბატონ თეაგ, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. დღეს თქვენ იმედი გამოთქვით, რომ პრეზიდენტი ვეტოს უფლებას არ გამოიყენებდა და ხელს მოაწერდა ამ კანონებს, თუმცა თქვენი იმედი არ გამართლდა. როგორ შეაფასებთ თქვენ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას? Მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Ეს იმედი არ გამართლდა, მაგრამ ამაში ტრაგედიას ვერ ხედავ. Მე მართლაც მქონდა იმედი, რომ პრეზიდენტი მოგცემდა საშუალებას გადავსულიყავით იმპლემენტაციის ეტაპზე, მაგრამ როგორ ჩანს, ვერ გადავალთ ჩვენ დიდხანს კიდევ და დიდი ხანია ჩვენთვის 10 და 15 დღე, იმიტომ რომ მოსამართლეები ჩვენ და ყველანი საზოგადოება, მათ შორის ბიზნესმენები, რომელთანაც სხვათა შორის დღეს შეხვედრაც ჰქონდა ერთ-ერთ ფორმატში და ყველანი ველოდებოდით იმას, რომ რაკი პარლამენტმა შეძლო და მიიღო ეს რეფორმა. Ჩვენ ამას მივესალმეთ, მადლიერებას გამოვხატეთ და გვინდოდა, რომ იტყვიან ერთი სულიც ჰქონდა, რომ იმპლემენტაციის ეტაპზე გადავსულიყავით, მათ შორის ელექტრონული განაწილების წესის ჭრილში, რომელიც გამიხარდა, რომ თურმე პრეზიდენტსაც მოწონს. Მაგრამ ეს დაგვიანდება, როგორც ჩანს, ცოტა ხნით, ვისთვის ბევრი ხნით. Კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ეს რეფორმა იმდენად უკვე დაგვიანდა, რომ თითოეული დღე ჩემთვის, სამინისტროსთვის და მთავრობისთვის, როგორც ინიციატორისთვის არის უკვე მეტის მეტად ბევრი, მაგრამ პრეზიდენტმა გამოიყენა ის უფლება, რაც მისი უფლება, ამიტომ აქედან არავინ არ ქმნით, არავით არ უარყოფით ემოციას ან ტრაგედიას. ჩვენ ნახავთ, მე არ მინახავს, მხოლოდ ზეპირი განცხადებები მოვისმინეთ მის დასაბუთებულ მოტივირებულ შენიშვნებს. შევეცდებით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ შევთანხმდეთ პრეზიდენტი, მთავრობა, პარლამენტი, და თუ შეთანხმება ვერ მოხერხდა, მაშინ მართულ პარტიას, გუნდს მოგვიწევს ვიფიქროთ ვეტოს გადალახვაზე. ქალბატონთია, პრეზიდენტი არგუმენტად ასახელებს, რომ მისი მოტივირებული შენიშვნები სულად თანხვედრა შეა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან. თუ ესეთი რეკომენდაციები არსებობს და შენიშვნებიც მართლაც თანხვედრაში არის, რატომ არ მოხვდა ისინი მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღაში? იმიტომ რომ ვენეციის კომისია არის მრჩეველი ორგანო, ეს არ გახლავთ საქართველოს მართვასა და მართლმსაჯულების რეფორმაზე პასუხისმგებელი სახელმწიფო უწყება. საქართველოს ჰყავს თავისი პასუხისმგებელი უწყებები, საქართველოს ჰყავს დემოკრატიული არჩევნების შედეგად არჩეული პარლამენტი, ჰყავს ლეგიტიმური მთავრობა და სუვერენული სახელმწიფო. ამ სუვერენულ სახელმწიფოში არსებობს პარლამენტში, მთავრობაში, მართლმსაჯულების სისტემაში განსხვავებული აზრები, რომლების ნაწილიც იზიარებს ვენეციის კომისიის ზოგიერთ შენიშვნებს, ზოგი არ იზიარებს. და ჩემი მიზანი ყოველთვის იყო ამ რეფორმასთან და სხვა უმძიმეს და ურთულეს რეფორმებთან დაკავშირებით კომპრომისის ძიება წინააღმდეგ შემთხვევაში, როცა ამხედრდები ცხენზე და გინდა ყველაფერი ერთდროს ერთად, გონივრული შეფასებით თუ ვიხემძღვანელებთ და გონივრული შეფასების კრიტერიუმებით, მაშინ შეიძლება ბევრ რეფორმაზე მოგიწიოს თქვა უარი. ამიტომაც ჩვენ, თუნდაც ის, რომ ამ რეფორმით ყველა დაეთანხმა იმას, რომ საქმეები ელექტრონულად განაწილდეს და ყველანაირი აღქმა, თუნდაც კორუფციის, განერიდოს სასამართლოს, რომ თავმჯდომარეებმა, რომლებზეც ბევრს საუბრობდა დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაცია, დავალდებულდნენ, რომ განიხილონ საქმეები, რადგან დღეს თავმჯდომარე რეალურად კომპანიის დირექტორივით იქცევა და მას მენეჯმენტი ევალება და არასაქმის განხილვა, მიუხედავად იმისა, რომ მანტიაცვია და მოსამართლეა, ეს ყველაფერი დევს ამ პაკეტში. ამ პაკეტში ძალიან ბევრი სხვა რამ დევს, თუნდაც მივლინების წესის ცვლილება, რომელსაც თითოეული მოსამართლე ელოდებოდა, მაგრამ როგორც ჩანს, დალაში შესვლა ცოტა ხნით გაიწელება, და ბევრი სხვა სიკეთეები, რასაც უნდა კიდევ ველოდოთ ამ ვეტოს გამო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამაში არავინ, მათ შორის ჩვენ ინიციატორები,
ეს სამინისტრო, არც მთავრობა არქმის რაიმე ტრაგედიასაკედან ჩვენ დღემდეც ჰქონდა მათ შორის ქალბატონ ანასთან ჩემს მოადგილეს კონსულტაცია, მე როგორც ვიცი მართლმსაჯულების სისტემაში ყო კონსულტაციები და ყველას ამას კი ვიტყვი რომ გაუკვირდა ყველას ხას უსვამ ეს ვეტო. Მაგრამ არაუშავს გაკვირვების უფლება გვაქვს ჩვენ, ვეტოს დადების უფლება აქვს მას. ეხლა ჩვენი ვალია რომ ვეძებოთ შეთანხმება და თუ შეთანხმება ვერ ვიპოვეთ, გადავლახოთ ეს ვეტო იმისთვის რომ მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღა რაც შეიძლება მალე გადავიდეს დისკურსის ფორმატიდან იმპლემენტაციის ფორმატში. გასაგებია, ქალბატონთია, კიდევ ერთი ცვლილებები, რომელზეც უკვე პარლამენტს მოუწევს ჯელობა, ეხება სტამბულის კონვენციის რატიფიცირებასთან და რატიფიცირებას, რაც მთავრობის ხდომამ დღეს ერთხმად დაამტკიცა 25-მდე კანონში იგეგმება ცვლილებების განხორციელება, აუცილებლად მინდა ამ მიმართულებაზეც კითხოთ. მკაცდება კანონმდებლობა ქალთა და ოჯახში ძალადობის მიმართულებით და გარკვეული დაზუსტებები ჩდება კანონებში. კონკრეტულად რა მიმართულებებს გამო ყობდით თქვენ, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ცვლილებებში? ეს არის ოჯახის ყველა წევრის, იქნება ეს მამაკაცი, ქალი, ბავშვი, მოხუცი და უბრალოდ თუნდაც ის ადამიანი, ვინც შორეული ნათესაური კავშირით არის დაკავშირებული ოჯახის რომელიმე წევრთან და მუდმივად მათთან ერთად ცხოვრობს, მათი უფლებების უკეთესად დაცვისკენ მიმართული ბოლო წლების ყველაზე მასშტაბური რეფორმა უფლებების დარგში. ჩვენ სტამბულის კონვენციის რატიფიკაცია გვინდა, ეს ის მთავრობა, რომელმაც 2014 წელს ხელი მოაწერა სტამბულის კონვენციას, რასაც წინა მთავრობები არან ვერ აკეთებდნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რეფორმას საჭიროებდა თვითონ ჩვენი არაერთი კანონი, ეს გაკეთდა. ახლა რატიფიკაციის ანუ ძალაში შესვლის დროა, მაგრამ ძალაში რომ შევიდეს სტამბულის კონვენცია, ჩვენ ამისთვის გვჭირდება ჩვენი კანონმდებლობის მასთან შესაბამისობა. სწორედ ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრ კანონს შევეხეთ ცვლილებების სახით. ოჯახში ძალადობის კანონის თუნდაც სათაურიც კი იცვლება და მას დაერქმევა ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს კანონი, რადგან სტამბულის კონვენცია ამბობს, რომ ქალები არ მხოლოდ ოჯახში, არამედ ოჯახს მიღმაც შეიძლება იყვნენ ძალადობის მსხვერპლი და სახელმწიფო მისინი უნდა დაიცვას. ხოლო ოჯახში უნდა გაფართოვდეს და ჩვენ ამ ცვლილებებში შემოგვაქვს ოჯახის წევრის ცნების გაფართოვება, კერძოდ ის, რომ ოჯახის წევრად არ მხოლოდ ცოლ-ქმარი და შვილები ჩაითვალონ, არამედ ბებია, ბაბუა და ნათესავები, ან თუნდაც არანათესავი პირები, ვინც მათთან ერთად ოჯახურ მეურნეობას ეწევიან. შემოდის ასევე ცნება პარტნიორისა, ყოფილი პარტნიორისა, რომელიც შეიძლება იყოს მოძალადე. აქამდე პოლიცია ძალიან უჭირდა, ინსტრუმენტები არ ჰქონდა შესაბამისი ამ კანონით, რომ მაგალითად არარეგისტრირებულ ქორწინებაში დღეს არაერთი წყვილი იმყოფება, ზოგს ჯვარი აქვს დაწერილი, მაგრამ რეგისტრირებული სახელმწიფოს წინაშე არ არის, ან არც ერთი აქვს გაკეთებული, არც მეორე, და მათ სრული უფლება რომ იყვნენ და ცხოვრობდნენ ოჯახად, მაგრამ კანონი არ უშვებდა პარტნიორის ცნებას. მაგრამ პარტნიორი თუ კი მისი პარტნიორის წინააღმდეგ ძალადობას ჩაიდენ და პოლიცია იყო თითქმის უძლური. აი ამგვარი ცვლილებები ტერმინების კუთხითაც კი ამით რომ დავიწყოთ შემოდის მრავლად. ასევე ჩვენ შემაკავებელი ორდერი ყველას ხსმენია, პოლიცია მას აქტიურად იყენებს, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით იმისთვის რომ ორდერი შევიდეს ზალაში, სასამართლოს დასტურია საჭირო და სამწუხაროდ ყოფილი შემთხვევები, როდესაც პოლიციის მიერ ორდერის გამოცემასა და სასამართლოს თანხმობას შორის მოძალადეს მსხვერპლი მოუკლავს. ამიტომაც ჩვენ ამას ვცვლით, არ დაველოდებით სასამართლოს, ორდერი მაშინვე შევა ზალაში, რომ მსხვერპლი დაიცვას, ხარებს კი ექნებათ სასამართლოში მისი გასაჩივრების უფლება. სისხლის სამართლის კოდექსში არის მნიშვნელოვანი ცვლილებები, კერძოდ ჩვენ შემოგვაქვს კრიმინალიზაცია გოგონების და ქალების ზოგადად, ქალში ამ ცვლილებებით ჩვენ გულისხმობთ 18 წლამდე ასაკის გოგონებსაც და მათ წინააღმდეგ ჩადენილი ისეთი გაუგონარი ქმედებები, როგორიც არის მაგალითად გენიტალიების დამახინჯება შეცდომით, რომ ქალთა წინდაცვეთას ეძახის ზოგიერთი. ეს არის გაუგონარი ძალადობა გოგონაზე, ქალზე, რომელიც მთლიანად ანგრევს მას,
ფიზიკურად, ფიზიოლოგიურად და ფსიქოლოგიურად მე ჩვენ ჯანდაცვის ექსპერტების დასკვნას გვაქვს ამ პაკეტში, რომელიც ამბობს, რომ ეს არის რეალურად მიმართული იქითკენ, რომ არ მხოლოდ ქალზე ძალადობა განახორციელდეს, არამედ როგორც ინდივიდი ქალი იქნეს დანგრეული. ასევე ჩვენ ამის კრიმინალიზაცია ხდება, ციხის სასჯელი იქნება და ვერანაირი ტრადიცია ამას ვერ გაამართლებს. გოგონას აქვს უფლება იყოს ხელშეუხებელი, ისევე როგორც ჩვენს ოჯახებში აღზრდილ ბიჭებს. ასევე შემოდის კრიმინალიზება იძულებითი სტერილიზაციის, ვისაც არ უნდა ეხებოდეს ეს ქალს თუ მამაკაც, იძულებითი აბორტის ასევე და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ცნება, რომელიც ყველა ქვეყანაში არსებობს და რომელიც ჩვენ შეძლების დაგვარად მიახლოებულად ვთარგმნით აგევნება, თუმცა არავის არ ეგონოს, რომ დღეიდან, ასე ვთქვათ, ჩვენთვის მოსაწონ ქალბატონს ყავილები მივართვათ, აივნის ქვეშ სიმღერა ვუმღეროთ, ეს შეიძლება ვინმე დაიჯადაც მიიჩნიოს, ეს არა, ეს შეგვიძლია რა თქმა უნდა გავაგრძელოთ, მაგრამ როდესაც ქალზე ხდება ისეთი ტიპის გადაკიდება, მე ვიტყოდი, რომ ის იძულებულია ბინა გადაცვალოს, ტელეფონი შეიცვალოს, დაამალოს საკუთარი არსებობა, გაქრეს ცხოვრებიდან იმისთვის, რომ მოძალადისგან თავი დაიცვას და ასეთ შემთხვევაში ყოფილა ზოგქალს, ქვეყანაც კი შეუცვლია იმისთვის, რომ ყოფილ ქმარს დაემალოს და მის ძალადობას, ამგვარი ქმედებები ბევრი კუმულაციური ფაქტორის არსებობის შემთხვევაში იქნება სისხლის სამართლებრივი წესით დასჯადი. და მე მინდა ჩვენ საზოგადოებას, რომელსაც თქვენი დამსახურებით ვესაუბრები, ვუთხრა, რომ ეს პაკეტი იცავს მამაკაცებსაც, განსაკუთრებით მოხუცებს, რომელთა წინააღმდეგაც შეიძლება ზოგიერთ ოჯახში ძალადობა ხორციელდებოდეს, მოხუც ქალებს, იცავს რა თქმა უნდა ბავშვებს და მასწავლებლებს, შემთხვევისთვის შემოდის ვალდებულება და მე მადლობა მინდა უთხრა განათლების სამინისტროს, რომ მხარი დაუჭირეს ამ სიახლეს, ვალდებულება ექნება ყველა მასწავლებელს, როგორც კი მათ ხელში აღმოჩნდება თავიანთი მოსწავლე ან მოსწავლის მშობელი, რომელიც არის ნაცემი, ატარებს დაზიანების ნიშნებს, ამაზე თვალი კი არ დახუჭოს, არამედ აცნობოს შესაბამის ორგანოებს სავარაუდოდ ჩადენილი დანაშაულის შესახებ. ეს არის, რასაც მე ახლა ვამბობ, ძალიან მოკლედ ის მასშტაბური ცვლილებები, რაც შემოდის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქალთა უფლებების დამცველი ორგანიზაციები და არა მხოლოდ ზოგადად ადამიანის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციები პარლამენტში უკვე მხარს დაგვიჭერენ და რა თქმა უნდა პარლამენტის იმედი მაქვს, რომ იქნება ისეთივე ერთსულოვანი, როგორც დღეს იყო მთავრობა ერთსულოვანი, როდესაც ეს პაკეტი დაამტკიცა. გავთონთია, თქვენ ძალიან ბევრი მიმართულებაზე ისაუბრეთ, სადაც ცვლილებები უნდა გატარდეს. როგორ ფიქრობთ, რა ვადებში უნდა დაასრულოს ამ პაკეტზე მუშაობა პარლამენტში? ჩვენ გვაქვს პაკეტის ყველა კანონ პროექტში ჩადებული, რომ ეს ცვლილებები ძალაში შევიდეს, დაიწყოს ამ ცვლილებების ძალაში შესვლა მიმდინარე წლის 1 მაისიდან. ამიტომ პარლამენტს აქვს საკმარისზე მეტი დრო იმისთვის, რომ თითოეულ კანონ პროექტს ჩაღურმავდეს, დაგვისვას შეკითხვები, რომ ჩვენ გავცეთ ამ შეკითხვებს პასუხი, მაგრამ პარლამენტში არის არაერთი ადამიანი, რომელიც წინა პარლამენტში დეპუტატი იყო ან ახლა შემოემ მათ მართლ უმრავლესობას და რომლებიც მართლაც მოელიან იმას, რომ თავრობამ წარადგინოს ეს პაკეტი იმისთვის, რომ მათ მას მხარი დაუჭირონ. მე მინდა ყველა ოჯახს, ყველა ადამიანს, ვინც ჩვენს ტერიტორიაზე იმყოფება, ეს სიახლე მიულოცო, იმიტომ რომ ჩვენი უფლებები ფართოვდება, სახელმწიფო ხდება უფრო ეფექტური ამგვარი ტიპის ძალადობასთან ბრძოლაში და ასევე მოუწოდო ძალადობის ყველა მსხვერპლს, ქალი იქნება თუ კაცი, რომ მიმართონ სამართალდამცველ ორგანოებს და სიჩუმე, რომელიც ჩვენ ნელ-ნელა გავტეხეთ ბოლო ორი წლის განმავლობაში, მსხვერპლები ადრე დუმდნენ, ისინი დღეს აღარ დუმან, მაგრამ სიჩუმე ყველამ ერთად უნდა დავამარცხოთ. როცა ძალადობა ხდება, რა თქმა უნდა, არავინ არავის არ თხოვს, რომ ეს განაცხადოს ტელევიზიით ან რადიოთ ან საჯაროდ, მაგრამ ნებისმიერ მსხვერპლს შეუძლია მივიდეს სამართალდამცველ ორგანოში, სადაც განაცხადებს იმის შესახებ, რომ მისი ცხოვრება გახდა გაუსაძლესი მოძალადის ქმედებების გამო.
Madluba kalbaton tia romi irebgadatsemashi monatsileoba justitsiis ministri tia tsulupiani saubrobda moambis pirdapir etershi.